მუსიკაში სიჩუმე ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის. სიჩუმე არის ის ადგილი, სადაც მუსიკა იბადება. ოცნება მაქვს, რომ მოხდეს გადაფასება ბევრი რამის და აი რაღაც თუ ბანალურია, მაგრამ ბანალური იყოს, რომ აღარ იყოს ომი. და რომ დაისაჯოს დამნაშა. რაღაცა უნდა შეიცვალოს ჩვენს ყოფაში. ავსტრიის დედაქალაქ ვენაში უკრაინელი კომპოზიტორის მაქსიმ შალიგინის ოპერის ამანდანტეს პრემიერა შედგა. მისი უცვლელი დირიჟორი მიხეილ მენაბდეა. მიშას გული ორი ნაწილისაგან შედგება. ერთი ქართულია, მეორე კი უკრაინული. ორივეს მუსიკის სიყვარული აერთიანებს. პირველად დავინახე ორკესტრის დირიჟორი ძალიან მარტოაც მიბიზიდა. გამიდა სამ პროცესს იმდენად რომ რაღაც გიჟური იდეა მომივიდა თავში რომ მოკლედ დირიჟორობა გადავწყვიტე რა. ავიც არ არის პირველი ხმა რაც მესმის. მე ვდგებით ყავის მანქანის ხმა. ხო და მე ნიკო იღვიძებს საგზალი. ნიკო. ნუ აი სკოლის პერიოდი რო იწყება ძირითადად ნიკო არის ხა თავი პერსონა სანამ მეორე პატარა გაჩდება და პრინციპში დილა იწყება მაგით რა. ხვალ დღის იმედი უნდა მქონდეს, იმიტომ რომ მაშინ აი არც პატარის დაბადებაზე არ ვიფიქრებით. საერთოდ როგორ არის, მშობელი როცა ხდები, უკვე მომავალზე ფიქრობ. გინდა თუ არ გინდა ესე. ვეღარ ახარ უკვე ისეთი თავისუფალი, შენ თავს აღარ ეკუთვნი. რაღაცებს უარს ამბობ, იმიტომ რომ შენი არჩევანია. წუწუნი კი არ არის, ეს არის რეალური ფაქტი. ამიტომ მომავალზე ფიქრებს ბუნებრივი ამბავია. იმედიც უნდა გქონდეს, იმიტომ რომ და მთავარია რომ შენ იდგებ ყარად ფეხზე. მაინც ახლა იქ აი დასრული ხარ იქნა რომ გადახედავ ჩვენს ბავშვობას და იმას ის ასე ვთქვათ მაინც საბჭოთა პროდუქტი ვართ ასე თუ ისე ხო იმ რეალობიდან გამომდინარე რა თქმა უნდა ბავშვი რო ხარ ყველავანში ბედნიერი ხარ და მაშინ მაგაზე არ ფიქრობ მაგრამ დღეს რო უყურებ
არ მინდა რომ მაგალითად ჩემი შვილი იმ გარემოში იზრდებოდეს რა გარემოშიც მე ვიზრდები მიუხედავად იმისა რომ ბედნიერი ვიყავი თუ რაღაც პროექტისთვის ვემზადები, დილით კარგია მეცადინეობა, უფრო რაღაც ტვინი არის, უფრო ისე მეტ ინფორმაციას იღებს და ვიწყებ მეცადინეობას. აქ ამ ნაწარმოებში მთავარი თემა არის სიყვარული. პლატონთან არის კავშირი. ცოტა ადაპტირებულია დღევანდელობასთან ტექსტის ავტორი არის ჰოლანდიელი პუბლიცისტი, ჩვენი მეგობარი. მაგრამ პერსონაჟები იგივეა და რა თქმა უნდა მარტო პლატონურ და რაღაც ესეთ აბსტრაქტულ ან ფიზიკურ სიყვარულზე იქ არ ელაპარაკი. ზოგადად სიყვარული შეიცავს ყველაფერს პრინციპში. ღმერთიც ხომ სიყვარულია. ამიტომ ალბათ ეს სიყვარული ის რაც გვაკლია. იმიტომ სიყვარული რომ იყოს არ იქნება არც ომი. კაცი კაცს არ მოკლავს. არის ხა ნაწარმოები, კომპოზიტორები ვიცი, ძალიან კარგი კომპოზიტორები უკრაინაში, რომელიც წერენ ნაწარმოებს და პირდაპირ უკავშირებენ ამ და არ ხდება ბუჩას ან მარიუპოლს ან რაღაცა. ხო? ესეც მისაღები ფორმა თავისთავად ხო. მაგრამ ამ შემთხვევაში ესე პირდაპირ თემატურად ამას ყოველს არ უკავშირდება, მაგრამ ადამიანი რომელიც ამ ყველაფერს განიცდის არ შეუძლია რომ ამას გვერდი აუაროს და არის ამ მუსიკაში ეს იმის განცდა რომ რაღაც სასაშინელება ხდება მის ხალხთან, მის სახლში. პირველი კლასიდან აი სკოლაში რომ დავდიოდი პირველ კლასში, პარალელურად მუსიკალურ სკოლაში დავდიოდი ფორტეპიანოზე. ძალიან არ მინდოდა, ძალით დავდიოდი და მაგრამ რაღაც გარკვეული ნიჭი გამაჩნდა ეთყობა და აი ამ მეოთხე კლასამდე მაინც მივახციე ძალადობით. ეს იყო 92 წელი წარმოიდგინე. იცი მე ძალიან ჩვეულებრივად მივიღე ეს ამბავი, უბრალოდ ვკითხა მამაჩემო გინდა, ხო და მე დავთანხმდი ეგრევე არ იყო ის რომ არა არ მინდა და ბალეტი და არა მაგრამ იყო ერთი მომენტი გარეთ ეზოში და მეგობრებში ის მეგობრები რომლებიც ბალეტთან არ იყო დაკავშირებული თან ვმალავდი კიდევაც ამ ისტორიას ну იმიტომ რომ რაღაცა ბალეტი და ქუჩაში სხვა მენტალიტეტი იყო მაინც და ჯერ კიდე მესამე კურსზე ვიყავით მეორეზე და სტაჟორებად აგვიყვანეს ოპერის თეატრში ძალიან დეფიციტი იყო მამაკაცების. აი ეს ბევრი ფაქტორიდან არის მენტალური ფაქტორიდანაც არის გამოდე. მე ქორეოგრაფიის სასწავლებლის დამთავრების შემდეგ გიორგი ალექსიძე ცნობილი ქორეოგრაფი ჩემი მასწავლებელი მან გახსნა საბალეტმეისტრო ფაკულტეტი შოთა რუსთაველის სახელობის თეატრის უნივერსიტეტში, თეატრის და კინოს უნივერსიტეტში, თეატრალურში. და აგვიყვანა 3 სტუდენტი, მისი, ერთ-ერთი ვიყავი მე.
იქ ძალიან სერიოზულად დავიწყეთ მუსიკალური დისციპლინების შესწავლა, პარტიტურის კითხვა, სოლფეჯიო, ჰარმონია, ელემენტარული თეორია, იმიტომ რომ ბალეტმეისტერმა და ბალეტის რეჟისორმა ზედმიწევნით უნდა იცოდეს მუსიკალური ტექსტი. ისევე როგორც დირიჟორმა, სულ სხვანაირად დავიწყე მუსიკის შეგრძნება. ანუ როცა იცი რისგან შედგება, ფორმა რა არის რა. უფრო რაღაც სხვანაირად და გამიდა სამ პროცესმა იმდენად რომ რაღაც გიჟური იდეა მომივიდა თავში რომ მოკლედ დირიჟორობა გადავწყვიტე რა. და პარალელურად სპექტაკლებისა და ჩემი რეპეტიციებზე მე რჩებოდი და საღამოობით მქონდა ამის საშუალება თეატრში გაკვეთილი ნებისმიერ კლასს აიღებ და ინსტრუმენტი დგას და ერთ წელიწადში იმდენივე ვახერხე რომ ჩავაბარე კონსერვატორიაში, თბილისის კონსერვატორიაში საგუნდო სადირიჟოროზე. და ასე მოხდა რა, ესე ჩემი ბალეტიდან მუსიკაში გადასვლა. და ჩავაბარე საგუნდო სადირიჟოროზე, მაგრამ მე აღმოჩნდა რომ ფაკულტეტი არ არსებობს თბილისის კონსერვატორიაში სიმფონიური დირიჟორობის. მე კიდე სიმფონიური დირიჟორობა მინდა. და მოხდა აი ყველაზე მნიშვნელოვანი მომენტი. მე და გურამ მელევა ჩემი მასწავლებელი მაშინ იყო ბატონი გურამი იყო ოპერის მთავარი რეჟისორი. ესეთ ბატონ გურამმა ძალიან დიდი როლი ითამაშა ჩემს ცხოვრებაში. ყველანაირად. ხელოვნებაშიც, პირად ცხოვრებაშიც, ანუ არა მუსიკალურ საერთოდ ცხოვრებაში და აი ეს ჩემი უფროსი მეგობარი და მასწავლებელი თუ შეიძლება ესე ითქვას. წავედით, მოკლედ რაღაც გამოფენა იყო არაბული ნოხების გამოფენა იყო გალერეაში და გურამი კურსშია ამ ჩემი მთელი მუსიკალური ამბები თვითონაც მამეც ადინებს და ვეძებთ რაღაც გამოსავალს. და გია ყანჩელი იყო ამ გამოფენაზე, მანაც ეს იცოდა და პრინციპში ესეවත් მოაწყო ისე რომ ეს ყველაფერი მოხდა. მივედით გიასთან და რჩევათ ხოვეთ რა. მან ახლა ბევრი იცის უფრო სფეროში რა როგორ და გია მირჩია რომ კიევში არის ესეთი ბრწყინვალე პედაგოგი რომან კოფანი, ჩემი მეგობარი, ძალიან ძლიერი ცნობილი დირიჟორი. მაშინ იყო რომა იყო მაშინ ბონის ოპერის მთავარი დირიჟორი იყო და პარალელურად კიევის კონსერვატორიაში პროფესორი. იმავე საღამოს გიამ მირეკავს ტელეფონი და მეუბნება აი ჩაიწერე ნომერი და რომა კოფანი გელოდება უნდა დავურეკო ყველაფერს გარკვევ. დავურეკე რომა კოფანს, ახლა მე ცოტა კი არა იმდენად ემოციურად იყო ეს ყველაფერი, რაღაც წარმოუდგენელ ამბავში მოხვდი რაღაც ზღაპარში რომ ამ ხელა ყურადღება გამოიჩინა გიამ ჩემს მიმართ. მოკლედ დაუკავშირდით რომან კოფმანს და ერთ-ერთი რაც მითხრა რომამის იყო რომ თუ ჩავაბარებდი კიევის კონსერვატორიაში გამოსტას მისაღებ გამოსტებს მაშინ ამ შემთხვევაში ამიყვანდა მასთან კლასში. ეს შეეძლო მას გაიგებინა და იმიტომ რომ პრობლემა იყო ადგილები არ იყო. ერთი ადგილი თავისუფლებოდა და მაისი გამიმართლა რა დავიწყე ისე მზადება კიევისთვის უკვე გადავწყვიტე რომ არ გამოვა ბალეტი და დირიჟორობა ერთად. ეს იდეა მქონდა რომ აი დირიჟორობა და ბალეტი და მე რაღაცნაირად შევათმდა თლათ ესე უცებ ვერ დავანებებდი იმას თავს რაც მთელი ცხოვრება თამდებდა რა. და მომიწია რა მოკლედ გადაწყვეტილება გადავჭერი ესე. 23 წლის ვიყავი. ფაქტობრივად არ ვიცი ხა თუ არის ესეთი პრეცედენტი ვინმე თუ ქნა ის რაც მე გავაკეთე. დავიწყე სულ სხვა ცხოვრებით ცხოვრება. სულ სხვა ქვეყანაში, სულ სხვა ხალხთან და მას მერე ესე მოვდივარ.
რაც ეხება საზოგადოებრივ ყოფნას, ეს ჩემი არჩევანია და პრინციპში დიდი გამოცდილება მაქვს ამ ემიგრაციის, ხო, ჯერ უკრაინაში ვიყავი დიდი ხანი, მე ახლა აქ და ჩვენ უკვე ჩამოვიდით დასრულები ოჯახით. პრინციპში ცოტა გავრისკეთ ალბათ. ავსტრია მუსიკოსებისთვის არის ერთ-ერთი ხელსაყრელი ქვეყანა, იმისთვის რომ აქ შენი რეალიზება მოხდეს, ან განვითარდე უფრო ვიდრე მანამდე. გარდა ამისა, ეს მთელი სოციალური სისტემა, რომელიც აწყობილია იმაზე, რომ ადამიანმა ნორმალურად იცხოვროს აქ, აქ შედის ყველაფერი, აქ ფინანსური ამბავიც არის, აქ ჯანდაცვა და უსაფრთხოება. უსაფრთხოება პირდაპირ გაგებით ამბობ ამას. მიყვარს წესრიგი, მიყვარს ევროპული მაინც ხო ახსენეთ ეს ცხოვრების წესი. მიყვარს რაღაც ახალის გაგება. მიყვარს სხვა კულტურების რა ვიცი. ტრადიციების შესწავლა მაგალითად. აქაც უკვე გავიჩინე მეგობრების წრე და ძალიან ბევრ საერთოს ვპოვოლობ, ვცდილობ რაღაც საერთო ვიპოვო ჩვენსა და მაგალითად აქაურ ხალხს შორის ტრადიციებშიც ან ურთიერთობებშიც და პრინციპში ძალიან ბევრი არის საერთოდ ადამიანის ღირებულებები ყველგან ერთნაირია მეტნაკლებად. თუ ეს ღირებულებებია ადამიანური. კიევში რომ სწავლობდი, მესამე კურსზე ვიყავი ჩემმა პედაგოგმა. ფილარმონიის ნოტების ბიბლიოთეკაში დავიწყე მუშაობა. ეს იყო პირველი ნაბიჯები ორკესტრთან დაახლოების. ეს სტრატეგია ჰქონდა მას, რომ დავიწყოთ ამით და მე ნელ-ნელა შინიდან პროცესის გაცნობა ძალიან კარგია და შენ შეგეჩვევიან და ნახავთ რა გამოამის. ბიბლიოთეკაში დავიწყე მუშაობა, ნოტებსაც ეხება და ყველაფერი იყო ჩემზე. ანუ პროგრამის მომზადება, დაბეჭდები აქეთ-იქ რა. ეს იყო პირველი ჩემი შეხება ფილარმონიასთან. ამ ორკესტრში ჩემი მეუღლე მომავალი მაშინ კიდევ ჯერ არ მეუღლე მუშაობდა. მუსიკოსი იყო კონცერტმეისტერი. ხო და ნუ პირველი ასე ვთქვათ ერთი ნახვით სიყვარული თუ როგორ ქვია მაშინ მოხდა ჩემი მხრიდან. მაგრამ ვერც ვბედავდი რაღაცის ასე ვთქვათ. ან ჩვენებას ან ესე ჩუმად რავი ერთი წელი ალბათ. ხო. მერე სახელმწიფო გამოსდა, მე გამიმართლა და კიევის ფილარმონიულ ორკესტრთან ჩავაბარე ჩემი პედაგოგის წყალობით. და მაშინ რეპეტიციებზე იყო კონცერტმეისტერად და ხუმრობით ვამბობ ხოლმე ხელი რო ჩამოვართ, ესე ტრადიცია რო გამოდის, კონცერტმეისტერს ხელი რო ჩამოვართოს. ხელი რო ჩამოვართი, აღარ გაუშვი რა. ასე იყო მე იმანაც ალბათ როგორც მუსიკოსიც შემაფასა და ნელ-ნელა უკვე ესე მაგასაკში უკვე კარგად მახსოვს ჩემი თავი. ხო და მახსენდება ვიჭერი რაღაც ემოციურ ამბავში ძალიან მგავს, ისეთივე მუსვენარი და ისეთი ცელკი. ხო და ბევრ რამეში რა თქმა უნდა ვიჭერ იმას. თან მიხარია რომ ეხა ნიკოს უფრო მეტი საშუალება, მეტი შანსი აქვს რაღაცას მიაღწიოს რაღაცა.
მეტი ისწავლოს, მეტი ნახოს. Давайте трошки. Два такта. Ник. Але коли я шукала батьків і працювала в опері, в фольксопері, було важкувато, тому що там дуже багато репертуару такого, ну, припустимо, «Летюча миша». Тобто я грала дуже веселі оперети, і весь зал сміявся, а я шукала своїх батьків, і в мене просто сльози текли, я не могла. Тобто тоді мені моя професія, я б не сказала, що приносила так прямо задоволення, тому що я бачила, як люди насолоджуються, як вони посміхаються, як їм весело, а я дивлюсь кадри про Маріуполь і шукаю своїх батьків. Я 2,5 місяця шукала своїх батьків. І я також хочу сказати, що народження дитини ми вирішили теж, тобто в рішенні цього питання, чи буде в нас дитина чи ні, теж зіграло те, що моя мама тут. Тобто, з одного боку, моя мама втратила своє минуле, моя мама бачила дуже багато смертей. Тобто людей закопували прямо на подвір'ї, вони помирали, вони просто всі валялись, отак просто виходиш з під'їзду і всюди трупи валяються. Тобто моя мама все це бачила і зараз вона тут, вона не має житла, вона не має де жити, і вона живе в нас. І завдяки цьому є якийсь позитивний момент, що вона зараз може побачити нове життя. Тобто вона бачила багато смертей, а зараз вона бачить нове життя. Да, я стараюсь, особенно последние годы, я стараюсь создавать что-то, что будет наполнять вот сердца людей теплом. Мне хочется, чтобы люди уходили с концерта как-то заполненные внутри чем-то важным и светлым. ეს იგი მაქსიმ შალეგინთან ჩემი ურთიერთობა დიდი ხანია უკრძალება. 2006-ში რო გადავედი კიევში, დავიწყე ცხოვრება საერთო საცხოვრებელში. სხვადასხვა ძალიან კარგი ესე რომ მოხდა, იმიტომ რომ საერთო საცხოვრებელში გაჩნდა ეს ბოჰემური წრე ჩვენი თანამოაზრეების, ასე ვთქვათ. და იქ გავიცანი მაქსიმი და კიდე სხვა კომპოზიტორების მუსიკოსები, მაგრამ მაქსიმთან რაღაც აღმოჩნდა რომ ბევრი საერთო გვაქვს. პირველი საერთო რის იყო რომ თაროებზე ერთნაირი წიგნები აღმოგვაჩნდა მეც და მასაც. ამან ბევრი რამ გადაწყვიტა. და მე საერთო ინტერესები, საერთო ღირებულებები. და ძალიან დავმეგობრდით რა. იმდენ დავმეგობრდით რომ გავხდით აი რაღაც ერთმანეთის სულიერი ძმები თუ შეიძლება ასე ითქვას და ისიც ახალგაზრდა მეც დამწყები და ესენ ერთად მოვდივართ. არის ესეთი ბევრი შემთხვევა არის მუსიკაში. ანუ საერთო აი მაგალითად ჯანსუღ კახიძეს და გია ყანჩელის ტანდემი
ერთ-ერთი ცნობილია ხო, მე კი არ ვადარებ ჩემ თავს დიდ დირიჟორებს, უბრალოდ ვამბობ, რომ აი ესეთი არსებობს გენადი როჟდესპენსკის და ალფრედ შნიტკის ტანდემი და ასე შემდეგ რა. ყველა კომპოზიტორს ყავს თავისი საყვარელი დირიჟორი. ხა არაფერ ამბიცია გამაშინე ხო ხედავ რომ მეც ერთ-ერთი კომპოზიტორის ასე ვთქვათ საყვარელი დირიჟორი ვარ. ყველა მისი ნაწარმოები პირველად პრინციპში მე შევასრულე. კიევში მოხდა და ეხლა დღეს მაქსიმი არის ძალიან ერთ-ერთი ცნობილი კომპოზიტორია ჰოლანდიაში, რაც მახარებს ძალიან. ძალიან ნიჭიერი, ძალიან თანამედროვე და ძალიან საინტერესო ადამიანია, საინტერესო მუსიკა აქვს. გარდა მუსიკისა ხატავს, წერს ცოტას და მოკლედ აი ესე მეგობრად მოვდივართ და კარგად გრძნობთ ერთმანეთს. Дело в том, что у меня вот такое чувство было как с первого дня встречи с Мишей. Потому что мы, когда с ним встретились, мы поняли, что мы говорим об одних и тех же книгах, о фильмах. Мы воспитывались, у нас семьи немножко даже похожие как-то. В общем, и культурно как-то мы друг друга понимали сразу. И, конечно, когда уже начали работать вместе, то это нам понимание уже на уровне того, что без слов многие вещи понятны. Понятно, что мы много всего обсуждаем все равно во время репетиций, но и без слов все понятно. Да. И с Мишей мы уже прошли огромный путь сотрудничества, и мы улучшаемся, я думаю, и он, и я. С каждым разом мы становимся все лучше и помогаем друг другу в этом. Я же с разными дирижерами работаю, и каждый раз, когда я работаю с Мишей, это больше даже не то, чтобы так просто репетиционный процесс, это как ощущается как рождение чего-то вместе, как мы создаем что-то вместе. И пытаемся сделать это с каждым шагом как можно сильнее, добиться как можно более сильного эффекта. Это очень важно делать это совместно, потому что один я только могу написать ноты на бумаге. Я без музыкантов и без дирижера это никак не прозвучит, поэтому это очень важно. აი ამ პროცესში ყოფნა არის ჩემთვის მნიშვნელოვანი. მიზიდავს ამ პროცესში ყოფნა. მუშაობა მუსიკოსებთან, მათგან რაღაც ახალი აღება, ჩემი იდეების მათთვის გაზიარება. და მერე აი ამ შენი ნამუშევარი პროდუქტის გამოტანა სცენაზე და მსმენელისთვის გადაცემა. რომ მათაც იქნება და გაიზიარონ, იქნება და რაღაც ახალი ვარიანტი მოისმინონ ჩემეული ან ჩვენეული აი იმის მუსიკოსებთან. მე უფრო ისეთი როგორ ვთქვა ლიბერალი მუსიკოსების რიგში ვარ, რომელიც ვამბობ, რომ გუნდური პრინციპით მუშაობთ რა. ესე არ არის ადრე რო იყო დიქტატორი დირიჟორები მხოლოდ აი ესე მე რომ ვამბობ ისე უნდა იყოს. ერთად მუშაობის პროცესი მიზიდავს ძალიან. გადაფასება მოხდა ძალიან ბევრი რამის. მათ შორის ხელოვნებაში ესთეტიკისაც. ამიტომ ვცდილობ, რომ მხოლოდ ესთეტიური ეს ფაქტორი გადავდო და რაღაც გზავნილი იყოს. ყოველი ჩემი გამოსვლა სცენაზე უნდა იყოს მიმართული იმასთან, რომ უნდა დავფიქრდეთ ხვალ რა გველის. ან რატომ აქამდე რატომ მოვიდით ესე აი ეს ამბავი მხოლოდ უკრაინის ამბავი არ არის, ეს ჩვენი დღევანდელი ტრაგედიაა საერთოდ კაცობრიობის.
იგრძნობა ხოლმე აი ეს რაღაც უხილავი ძაფი რომ ხდება განსაკუთრებით დასრულების პირველი ტაშის წინ რაღაც მომენტი არის რამოდენიმე წამი სადაც გრძნობ რომ ზურგის აი ამ მომენტით გრძნობ რომ ყველაფერმა კარგად ჩაიარა